მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი, სადაც გვექნება ორი პრესტიჟი, გრიფის და შელის და ასევე გავხსნით რამოდენიმე რივორდს. მოდი ჯერ დავიწყოთ პრესტიჟით, ძალიან რო არ გაგვიგრძელდეს, იმედია მალე შევძლებ რომ პრესტიჟ ერთზე გადავიყვანო. ორივე ბრაულერი და არ წამაგებინებენ ჩემი თიმეითები, ვნახოთ, როგორ წარიმართება. ომმა შორე ბიჭო, ეს რაღაცეები, ეს. მიდი, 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 არა. არა, გამაზა, გამაზა. კარგია, კარგია. პასი მომწონს, მაგრამ აქ ცოტა რთულადაა საქმე. არ მოკვდე, არ მოკვდე, არა, ბიჭო, არა, ის რიკო ვეღარ დავინახე. არა უშავს, არა უშავს. დავაი, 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 დავაი. ჰა, ბიჭო, ჰა, რას შვებიდო? როგორ, რა? დავაი, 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 თიმეითებო. აუ, ბურთი ვერ აიღო. აუ, ეს მაგარი შემაწუხებელი ბრაულერია რა და გამხსენით ბიჭო, აბა რა, კარგია, კარგია, დავაი, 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 პასი, პასი ჩემიანს. აიღე და ჩააგდე, ჩააგდე, არ გამაზო იცოდე. აუ, გამაზა. არა, არა, დაუმიზნე რანაირად ისვრი რა. ეხა მოვა და ჩაგვიგდებს. აბა ვნახოთ. ე, ჩავარდა. არ ჩავარდა? ბიჭო, რამდენი ხანი იტრიალა კალათს. დავაი, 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 დავაი. მიდი ბიჭო, მიდი ბიჭო, მიდი ბიჭო. ჰე, ახლა შობეთ. კარგია, კარგია, მომწონხარ, მიდი, მიდი, მიდი. არა, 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 ძალიან ლოუ ვიყავი მეგობრებო. ვერაფერს ვეღარ გავაკეთებდი აქ. ნახოთ, ნახოთ, რიკო, დავაი, კარგი ხარ, რიკო, მომწონხარ. ეხა ეს ჩვენ რამენაირად უნდა ჩავაგდოთ. დავაი, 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 აბა რა, ორი ქულა გვაქვს მეგობრებო, სავარაუდოდ მოვიგებთ ამ ხელს, თუ რამე სასწაულები არ მოხდა. გამაცდინა, გამაცდინა. მიდი ერთიც, ერთიც. აბა რა, მოკლედ, კალათბურთისთვის ვარ დაბადებული რა, აი. ვისაც უნდა შემეჯიბროს კალათბურთში და მე მგონი ამან პასი მომცა და აბა, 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 არა, ვეღარ ჩავაგდე. ვეღარ ჩავაგდე, ვეღარ ჩავაგდე, მაგრამ მოგებულია ეს ხელი უკვე. ისე წავიდა, რომ ამას მოვიგებთ და მიდი სანამ დავაი, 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 აბა რა, ბიჭო, აბა რა, მოკლედ იმენა სასწაულებს ვაკეთებ. და ვნახოთ, აბა რა, ჩვენი პრესტიჟიც არის მეგობრებო. პრესტიჟ 1 გრიფის. ნახოთ, ნახოთ, ოპა, რა სილამაზე, ანუ მოკლედ პრესტიჟ 1 გვაქვს, ეს 24 პრესტიჟი იყო. და ახლა მოდი, სანამ შელის პრესტიჟზე გადავიდოდეთ, მანამდე გავხსნათ ჩვენი ეს რაღაც რივორდები, რაც გვაქვს. ერთი ლეჯენდარი მაქვს. აბა ვნახოთ, ვნახოთ. აი ხა დააპაუზეთ და დაწერეთ რა მოვა თქვენი აზრით. აბა 1000 ცალი კრედიტი რათ მინდა კი, მაგრამ და რა ვქენით, გადავედით Solar Fame-ზე. 1000 PowerPoint-ი, ნუ ცუდი არ არის, სამომავლოდ გამოგვადგება. ნახოთ აბა აქაც რა მოვა. 1000 კოინები გვინდა, გვჭირდება. მოკლედ, აი ამ სტარდროპებში რავი, არ ამოდის არაფერი რა. აჰა, ეპიკამდე თუ მიდის ხოლმე. ძალიან იშვიათია, რომ ან მითიკი ან ლეჯენდარი გააგდოს. დავაი, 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 დავაი. აბა ვნახოთ ქაოს დროპი. აი ხა შენ მაინც ქენი რამე. ოპა, მითიკი. დავაი, არა, ვერ გავცდით მითიკს, ვნახოთ რა არის. ნუ გაჯეტია ზიგის, რომელიც დიდად არ მომწონს. აქაც რეარს ვერ გავცდით. 500 PowerPoint-იც ავიღოთ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მოდი შევიდეთ ახლა. ჩვენი შელი სად არის? შელი აგერ აქ მყავს. და ვეცადოთ, რომ შელი გადავიყვანოთ პრესტიჟ 1-ზე. თქვენ რამდენი პრესტიჟი გყავთ? დაწერეთ კომენტარებში მეგობრებო, იაქტიურეთ, გამოიწერეთ არხი, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი და დაალაიქეთ ვიდეო, რომ არ გამოტოვოთ სასწაული ვიდეოები ბატონი ბრუზოსგან. აი ესე იგი, ეს რა არის? ოპ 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 ოპ. შელით დიდად ვერ ვთამაშობ მეგობრებო და არ აუ ამან რა გამიკეთა. არ გამიწყრეთ, იმიტომ რომ არ ვარ მაგარი მოთამაშე შელით. ესე ძლივს ავიყვანე აქამდე, იმიტომ რომ აი როგორც გითხარით, ვერ ვთამაშობ ისე როგორც უნდა ვითამაშო. არა, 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 კაია, კაია. ერთი ბრაულერი. ვერ გავიყოლე, მეგონა გავიყოლე. მოკალით ბიჭო, კარგი ხარ, კარგი ხარ. დავაი ეხა ეს უნდა მოვიშოროთ. ჰა, ფენგ, რა გინდა ძმა? რა გინდა ძმა? შენ მაინც გაგისტუმრებ, ვაიმე, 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 არა, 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 კარგი ხარ, კარგი ხარ. მოკლედ გრიფი მაგარი ბრაულერია. რავი, მე მაგრად დამევასა მეგობრებო და აი ეხა რას იზავ, აბა რას იზავ, ჩააგდებ გაჯეტს, გაჯეტი რაღა იყო და სუპერს. ჩააგდო სუპერი და ბიჭო, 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 ბიჭო. კარგია. ვაიმე სუპერი ვერ მოვასწარი, კარგია, მიდი, მიდი. მიდი ბიბი, მიდი. აი რა 2-0-ს ვიგებთ და ეხა აქ აბა შენ რა გონია რომ ეხა მაქედან მან ჩააგდებ? შანსი არ გაქვს ჩემო არაბიოლოგიურო ძმაო და აბა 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 ო ჩადი რა, ჩადით ხო? არა ვერ ჩავაგდე, ვერ ჩავაგდე ბიჭო, რა მჭირს? დავიჯერ რომ გაგვირთულდება, ამ ეს ჩაგდება, ჩაგდება რაღა და მოგება. მაგრამ ეხა წესით, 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 წესით უნდა ჩავაგდო? ეხა არ თქვა რომ გავმაზე. ჩადი, აბა რა, კარგია, კარგია, 4-0-ია ჯერჯერობით. ვერ მომარტყი. ძმაკაც, შენი ის, რა ქვია, სუპერი, ვაიმე, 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 მე მგონი რომ ჩაგვიგდებენ. მე მგონი რომ რატო დააქვთ ბურთი აქეთ იქით? ნუ კაი, ეხა კი ჩავიდა, მაგრამ ძალიან ბევრს ელოდებიან და ბიჭო, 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 ბიჭო. ეს არ უნდა მოუშვათ ახლოსში. ეს არ უნდა მოუშვათ ახლოსში, გადავაგდე, ცოტა მოვიშორე და აბა რა, აბა რა. 4-2 მეგობრებო. ამასობაში რამდენ თასზე ვართ? ესე იგი ერთი ვიქტორიც კიდე გვინდა. ნუ მოდი play again-ით ვცადოთ. შევიდეთ. ნახოთ, ნახოთ. ეს ხელიც თუ მოვიგე მეგობრებო, გადავიყვანთ ჩვენს შელის პრესტიჟ 1-ზე. ეს რას მესვრის? ე ჰე ჰე, ბევრი ხო არ მოგივა. რა ბოთლებს მესვრი ძმა? მიდი კოლტ, მოიშორე, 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 მოიშორე. აბა რა, ეს გავაქრეთ. ეს ძალიან ტვინს გაბურღავს ჩვენი სპაიკი და უნდა მოვიშოროთ ხოლმე, თორე. აჰა, აჰა, აბა ეხა ეგეთები არ გვინდა. აჰა, ბიჭო. მეთქი, დავაი, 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 ოპა! მოვასწარი, მოვასწარი, ჩავაგდე ორი ქულა ჩემს ანგარიშზე. სპაიკ. ოპ, ჩაგვიგდო, გაგვარტყა, მაგრამ არ ვიცი. არ ვიცი, არ ვიცი, ვერაფერი ვერ აქნა ჩვენმა ძმამ. დავაი, დავაი, მიდი კენჯ, მიდი კენჯ, მიდი კენჯ, მიდი კენჯ. აბა რა, აბა რა. და ასე მარტივად, მეგობრებო, ასე მარტივად გადავიყვანთ შელის პრესტიჟზე. ნახოთ, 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 აქ არ უნდა შევიდე, აქ არ უნდა შევიდე, შესვლა და ორქულიანი ჩასვა ბრუზომ, აბა რა, აბა რა. სტარ პლეიერიც რა თქმა უნდა მე ვარ და მონახოთ. კი, კი, მეგობრებო, გადავედით პრესტიჟ 1-ზე. ასე. 25 პრესტიჟი. აჰა, მომილოცეთ, მომილოცეთ მეგობრებო. და ახალი რაღაც ის მოგვცა, ხო? ექვიფ ნაურა, თქმა უნდა. ესეც ასე მეგობრებო, ესეც ასე, ნუ რაღა ვთქვა რა, ნელ-ნელა წინ მივიწევ მეგობრებო. არ მქონია, არ მყოლია ბევრი ბრაულერი 1000 თასზე. იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ, უბრალოდ ვერ თობოდი ხოლმე, როგორც წინა ვიდეოებში გითხარით, ვერ თობოდი ხოლმე ამ Brawl Stars-ის თამაშით. და არ მქონია რამე ის, რომ აი მოდი ვიღაცაზე წინ ვიყო და ბევრი რაღაც თასები დავაგროვო და რაღაც რა. ჩემ იმას ვისწორებდი მოღამს. ასე რომ 25 პრესტიჟი ცუდი არ არის, ნელ-ნელა კიდევ შემოგთავაზებთ სხვადასხვა ბრაულერების პრესტიჟებს. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი, რომ არ გამოტოვოთ მომავალში ახალ-ახალი ვიდეოები და ასევე დამიწერეთ კომენტარებში მომდევნო რომელი ბრაულერის პრესტიჟს ისურვებდით ჩემს YouTube არხზე. ამით დაგემშვიდობებით, აბა მომავალ შეხვედრამდე.